დილა მშვიდობს, ვაიმე რა ცუდად დაგაყენე. ესე. ლეპტოპზე მკავხართ მიყუდებული. დილა მშვიდობისა, დღე მშვიდობისა, აბა როგორ ხართ, როგორ გიკითხოთ? როგორ ბრძანდებით ჩვენი ფანჯრებიდან, უფარდო ფანჯრებიდან, პირდაპირ შემოსულია, აყვავებული. რა გინდა დე? შოკოლადი? ოკეი. პირდაპირ შემოსულია აყვავებული ხე. და არ უნდა ბაჭის. არ უნდა? ხო და ისე მომწონს, რომ მეტი არ შეიძლება. კარფურში 50%-იანი ფასდაკლება აქვს იმას ტკბილეულს. ყველაფერსო. დედა, ბაჭი უნდა ქევეთ. ბაჭის უნდა ქევათ. ხო და უნდა წავიდე და ვნახო ერთი. მართლა ყველაფერს აქვს თუ არა და ვიყიდო რაღაცეები. ისე რო ვაკვირდები. არ ვიცი თქვენ დაკვირვები ხართ თუ არა მაგას. ყველაზე მეტი ფული იხარჯება ტკბილში. აი, იმ შემთხვევაში, როცა ოჯახში რამოდენიმე წევრია, ეხლა მე არ ვამბობ თუ ერთი ადამიანია მაგ შემთხვევას. ანუ აი მაგალითად რო იყიდო ოთხი ცალი, თუნდაც ფასდაკლებაში მყოფი ტვიქსი. ტვიქსები იყო აქციაში და ლარი და 79 ღირი და მგონი და ესე იგი თორნიკეს, ანდრიას, მე, ევას, იკას. მე ჩემთვის და იკასთვის ერთი ვიყიდე და გავყავი, ოთხი ვიყიდე. ხო და ისა უკვე დათვალეთ რამდენი დაიხარჯა. დედა, ეს არის დედა. ხო, დედა. დედა და ის ევა. არა, ეს ბეიბი. აი ეს ბეიბი ევა. პატარა რო იყო. ჩემი ლოგოზე ამბობს YouTube-ის. ეხლა დიდი ხარ კი. გამარჯობა. პროფილის ფოტო რაც მიყენია YouTube-ზე, მაგაზე ამბობს. კოკო, კოკო გინდა მაკოთი? მაკოთი. აი მე ჩემი მზე. ის და გენერატი ძაღლიც მოვიდა. აი იმ ფოტოზე ამბობდა აი. აი ეს ჯიბილიც მოვიდა აი. ეს გენერატი ეს. ეს ახლა გაიღვიძენ ახლა. დედიკოს აწოლში არ უშვებს ეს დღეები და თავის აწოლში ეძინა და ვერ გაიგო ჩვენ რო ავდექით და ეს ახლა ადგა. ვიღაცას ქონდა, როცა ძაღლი მოიყვანე იმისთვის, რომ დილას ადრე არ მდგარიყავი ხოლმე და გაგესეირნებინა და მე და ძაღლიო და 12 საათზე წვანან ორივე და ძინა. მეც მე. Thank you. Dada, you gotta do it. Oh, მერე მე არ ვყიდულობ ხოლმე ერთ ჯერზე საჭმელ ტკბილეულს მარტო, იმიტომ რომ არავის არ ყოფნის, ესე იგი ხა მაგალითად აი ევას შოკოლადი უნდოდა და ესე და რა ვიცი, რასაც დავაკვირდი. ყველაზე მეტი თანხა მიდის ხოლმე აი ამ იმაში ტკბილეულში. მეზობელი წასვლას აპირებს და მანქანას წმენდა და ისეთი საყვარელია, ძალიან მიყვარს გოგოები საჭესთან. აი ძალიან. რაღაცნაირად სხვანაირად საყვარლები ვარ, მანქანასაც რაღაც სხვანაირად საყვარლად ვუვლით და რა ვიცი. არა, მე კი არ ვუვლი, ნიკა ვulis, მაგრამ აუ ისეთი სიამოვნებით და სიხარული მიყავს, რეცხავს, აპრიალებს. ისე მიხარია, რომ რა ვიცი. ეხლა ვფიქრობ, რომელი ყავა გავიკეთო და რომელი ყავა დავლიო. ნალექიანი თუ ორივე მინდა. მოდი ჯერ უ გავიკეთოთ. უ გავიკეთოთ. და მერე გავიკეთოთ ნალექიანი, იმიტომ რომ ორივე მინდა. ეს აქ დავდოთ. ეს გადავაგდოთ. ხო. იქამდე მოდი ეს წავიღოთ, თორე აქ არ მინდა რომ იდოს.. აი მე აქ ამდენი რაღაცეები დასაკეცი რა შესანახი. სხვათა შორის ეს ისინი რო გამოვწერეთ ქვემოდან. აი ესენი, აი. ისეთი კარგებია, ისეთი კარგი რბილი, კარგად ხატავს, რა ვიცი, ისე ძალიან მომწონს, რომ მეტი არ შეიძლება. აი, მოუფსია. მეშინია რომ იმაზე არ დავს. ხო, აი ეს რამდენი ვატიანია, კი არ ვიცი. X19. რამდენ ვატიანია, არ ვიცი. ვერ ვნახე სადმე ეწეროს და იმედია კაია და გააშრობს, რა ვიცი. ხო. ეხა უნდა ვუყურე ვიდეოებს თანამიმდევრობა ესა. თანამიმდევრობა უნდა ვნახო როგორ უნდა. ანუ რომ მოხსნი, რა დონეზე უნდა მოხსნი, მოკლედ აი რამდენჯერ უკვე ვიყავი მასტერთან და ნახი მაქვს, მაგრამ რაღაცნაირად მაინც თითქოს არ ატვირტები და აი შენ თვითონ რო აკეთებ, მე რაღაცნაირად სხვანაირად ვუყურებ. ხო და ნახოთ. ნახოთ რა იქნებაო. გავხსენი ახალი კოფი. და ასე. რაღაცა ფილმი ვიპოვე ხა, რომლის ყურებასაც ვაპირებ. რაღაცა უჟასტიკი. ანუ გოგო და ბიჭი სადღაც მიდიან. გაჩერდებიან, დაიკარგებიან რაღაც ადგილას, გაჩერდებიან რაღაც კაფეში, ნუ როგორც აიქრობენ, ხო იცით. ხო და მერე მანქანა გაუფიჭდებათ, ამ კაფეში რო არიან, რა ვიცი, რაღაცა დამართავი რაცა მამათ მანქანას. იქ იყო გამოკლული ვიღაცა დაიკარგაო, ვიღაც კაციო. აქ გაიარაო ჩვენთან და მერე დაიკარგაო და იძებნებოდა. ხო და ის მოკლედ იმ სახლში გაჩერდებიან სადღაც, რა ვიცი, იქ ირავებენ თუ რა ეგ ამოჭრილია და მერე ამ გოგოს ვიღაცა უკაკუნებს კარზე და მთელი ამბები რა, ნუ მოკლედ აი საშინელებათა საშინელებათა რა. ბიჭი ვაფშე აღარ ჩანდა, არ ვიცი რა ბედნიერი საერთოდ. ხო. ხო და რა ქვია? და მოვიწყებთ, გავიატეხებ ჩვენ. ეს ის ორეოა. ევას თავისი ქონდა იქ ეყარა და არ მიმეცი. ერთი იქ ამ შეჭამა, ორი იქ. ხო და ყველამ თითო აიღო, თითო შეფუთვა და მე არა მიყირა. მე რო ავიღე, სამი, ორი მე შევჭამე, ერთი იკას მივეცი და ერთი იყო დარჩენილი. თვითონ მოვწონე, კი არა მახსოვს რამდენი იყო. 7. კაი, წავიდეთ. აი, გაჩვენებთ ხა იმ ფილმსაც რა ქვია. კარგი იყო ღია, რა თქმა უნდა, მაინც გამოვრჩე, გამოვრჩე, იმიტომ რომ რავი, აზრი არა აქვს. ახლა იმას დაგაყენებთ, აი, ბავშვის წინ აი. არა, მეჩხუბება იქ რაღაცა თამაშოები უწყვია. ახლა ნახე. აუ, ეხლა მოუნდა ამას მოჯემა. აი, მე რო დავჯდები ხოლმე, რომ რაღაცა ყავა დავლიო ან რამე ვჭამო, ან ძაღლმა უნდა ქნას რამე, ან ბავშვმა. ან, ნუ ეხლა ევა უკვე ეგრე აღარ არის, მაგრამ ძაღლი ეგრეა. აი, უცხო, მე გადი! უცხოები, ნაწილი პირველი, ესე ქვია. აი. ხო და ეხლა გადავაგდებ მწნერს და მე მაგას უნდა ვუყურე. ჩადი ძეს მოაკვეთრი. მე უნდა შენ. აი ესეთი ჭკვიანი მაშინ იყო, იმიტომ როცა ცუდად იქცევი, ჰა? არა, მაგაზე არ გაგიბრაზები. ეხა ქენი საფენზე, კი ცოტა გვერდულად, მაგრამ მაგაზე როდის გეჩხუბება დედა? ეხა თავს რატო ისაწყლებ? როდის გეჩხუბე ერთი, როცა კარგად მოიქეცი. საწოლში რომ მიფსავ და მეც რო იქ ვდგევარ, რა იმაგაზე გვაქვს მე და შენ ომი თორე. კიდე კიდე ჩამიფსა. ორი დღის წინ. ა მაგრად ვეჩხუბე, მაგრად და საწოლში აღარ ვუშვებ საერთოდ. დაშინებული ვარო იძახის. ნახოთ ერთი რა დაშინებული ხარ. გამოჩნდება. სოფელში კი მინდა და ჯანდაბაშია.. აი ვისაც ძალიან არ გიყვართ ძაღლი. ეს მინდა ახლა ის რა პროცესია, რაღაცნაირი. თავის ადგილას როცა შვება მაშინაც კი. ეხა აი მომარჯვებული მქონდა საჭმელსასმელი და ცერცხელი. კი, მიყვახა ვაიმე ფუ, როგორ იმერება. არ მერება ხოლმე საერთოდ, მაგრამ ეხლა რა ვიცი. ჭამდი. მაგიტო თუ რატო არ ვიცი. არც მინდა ეს ხელი წავალო ტელეფონს. დღეში 700 000-ში ვიბამ ხელს. იმიტომ რომ შანსი არაა ეხლა. თან ის მინდა ვიყიდო, გამითავე რა. ეს ჩამოსასხმელი. არ მიყვარს როგორც ეს საპინები. მაგრამ არ ვიცი, ძალიან ბევრს ისხავენ თუ რა არის. სასწაულში სწრაფი მთავრდება. ხო და არც ისეთი ვეფხი არ ღემს, რა ვიცი. სად მეუბნები თუ იყიდება, არ ვიცი, აი ეს ნახეთ. მერე გადავაქცე. აი. აი, მაგის დასაქვეითებელი. მოიყვანა ძაღლი და ჭამის დროს რომ მოჯვავს, დაგიქვეითებს მადლს, როგორ ჟღერს რეკლამა. აი, ესე რომ მშვენიერი ხო ნახეთ, აი იმას დავაყენებთ. აი იმაზე. ოღონდ აი ეს აქ იცით როგორი? არ იწევა კარგად, ანუ iPhone-ისთვის ცოტა ისაა. იცი პირიქით. Look, it's bad. Dad, it's hungry. iPhone-ისთვის ცოტა ისაა, ვიწრო რაღაც. It's hungry. ვინ არის hungry დე? It's sad. მოწყენილია და თან ჰენგვრია? Okay, where? ამაზე მე მგონი ის უნდა მოვიტანო ყურსასმენები. ბავშვს არა იმას ქნას. რაღაცა ეგრე მგონია. აგერ. აგერ ტკბილო. ძლივს. ხო და რა ვიცი აბა, ტრეილერი ვნახე და მაგანახებ ტრეილერს. გიждები ჩემს ლეპტოპზე. I knew you couldn't ride a motorcycle. Ryan? ის ფანჯარა შუა. წამოვიდა ის უკვე. შენ ამას ვერ გაწმო მაინც. Ryan? ეს უკვე იქ რო არიან. Hello? Is Tamara here? დღეს ეს ოთახი უნდა დავალაგო. No. We already ოღონდ ჯერ ამას უნდა ვუყურო. სალამი андрюша. Смотреть онлайн. Ну давай. Casino Premium Leaderboard Tracker.com. Play the roulette. Become a Mini Cooper 1 700 000 რეკლამა. share of 80,000 GEL free ships and 75,000 GEL. Crocobet.com. Have fun. ეხლა მეორე. საპარია. Leaderbet. საერთოდ ნახევრიანია. ხალხო, რომელიმე ტელეფონი iPhone-ივით კარგად რო იღებ ესე კამერას და რო აბრუნებდეს წინ და უკან. გეგულებათ? მე no. იმიტომ რომ თვით Samsung S23 Ultra რომ მქონდა. ახლოს არ იყო. გაი დავიწყეთ აბა. გაჩვენებთ როგორც. Совместно со Stream Media, Sherborne Media ა, ცა. и Lipsync. გადი. გვერდზე დაწერ. Незнакомцы. Начало. ეს ის ბიჭია დაკარგულია და იძებნებაო გაკრული როა. მას უკვე ხმები ესმის რა არის ისე. თვალები გახართ წმენდა. ახლა ესენი მიდიან. Где-то в Орегоне. Боже. Сломались. კუკურა. Да. Я Руди. Это мой гараж. А здесь даже круче, чем в гостишке. Что ამის скажешь? გამო ეს გადავიდე. Великий душнила. Посмотрим. ის გული უგრძნობდა რაღაცას. მოკლედ ეს ფილმი არ მომეწონა. ძალიან სუსტი იყო, თითქოს უაზრო, არ არის ნაჩვენები ესენი ვინც აკეთებენ, რას აკეთებენ, რატო აკეთებენ. ანუ რაღაცა თითქოს ფრაგმენტი გაჩვენეს, ესენიც რომ საერთოდ აი ვერ იბრძვიან აბსოლუტურად და რაღაცა ძალიან აი არ ვიცი, რაღაც უაზრო რაღაცნაირი ფილმია. გაგრძელება იქნებაო და შეიძლება გაგრძელებაში იყოს ეს ახსნები და რაღაცეები, ანუ ერთი მსხვერპლი ადრე ყავდათ ნაჩვენებია და ეხლა ესენი არიან რა და ვნახოთ რა იქნება მერე, მაგრამ ანუ ნუ ცუდი არ არის, ერთხელ საყურებლად ვარგა, მაგრამ არ ვთქვა რაღაცა ვაუ და რაღაც, ნუ საერთოდ ძალიან რთულია ახლა საშინელებათა ჟანრში ვაუს გადაღება, მაგრამ მაინც აი საყურებელთათვის დიდი ვერაფერია მოკლედ რა. მივდივართ გოგონები, სოფი აი ამ ჩანთაზე პროსტა გადამეკეტა, ეს არის ჩემი აი ჩანთა, რომელზეც ვოცნებობდი და რომელსაც ვეძებდი და შენ აღმოგაჩნდა და ჩემი გახდა. <laughs> ესე იგი ეგეთი პრაქტიკული და საჩემო ჩანთა არ მქონია არასდროს, ამიტომ ჩანთა არ მქონდა. ანუ მქონდა, მაგრამ არ დამქონდა. ხო, კარფურში მივიდივართ. ვნახოთ აბა, მთელი პროდუქცია 50%-იანი ფასნაკლებით არის, რო უწერია, ეგრეა თუ არა. ყველაფერი სულ არ იყო 50%-იან ფასნაკლებად, მაგრამ რაღაცები იყო. ვისია, ვისია, დედა ლამაზი. ეს ყველა სია. ესეც ყველა სია. ეს მინდა შევთავაზო. დედა ეს მინდა. ევას მაწვენში ჩაყრილი. თორნიკე და ანდრია რა ვიცი, ძალიან დიდხანს გიждდებოდნენ მაწვენი და პეჩენიაო ჭამდნენ. გაკეთე მამას ევასოს. ხალხო, პარკში შევიარეთ, იქიდან რომ წამოვედით და ბავშვი, ანუ არ იყვნენ გაჭირვებულები, მშვენივრად ჩაცმულ დახურულები იყვნენ. ბავშვმა, აი ეს ხო მეჭირა, ესე მოვარდა,. ამომაცალა, ეს ტვიქსი იყო მე მგონი. ამომაცალა გარბოდა. ორი წლიშაც არ იქნებოდა. დედამისმა დაიჭირა, წაართვა. და ისა, აი, ვერც მოვასწარე რეაგირება, პირი მქონდა ღია, თორე რეაგირება რომ მომესწრო, ალბათ ვაჩუქებდი, მაგრამ ალბათ არ აჭმევს ეგ დედა, რა ვიცი, მერე ეგეთი გამოვა და მე დამიწერს, რომ ჩემ შვილს ტკბილეულს არ ვაჭმევო და ბავშვმა იმენა ამომაცალა ჩანთიდა. ესენი აქციაში იყო, სამი ცალი ვიყიდე. ჩა. და პური სამი ც. ჩა. სულ ეს აბა მე მესმია ძალიან. კავა ნომერი 2, უნდა დავლიო. ოღონდ ამასთან დავლიო. ამასთან თუ რასთან? დილემა. მომედი, ოღონდ ხალხო ბოდიშით აქ აკომპანიმენტი მაქვს საოცრება. ეს ხო 180 გრამია წერია და არ ვწონი 140-ია. არ ვწონი ხოლმე, მაგრამ მაინტერესებდა. ის მეორე წინაზე რაც ვჭამე. ეხა შევატაროთ ეს როგორია. ეს კი ვიცი როგორია, მაგრამ ყველაზე გემრიელი არის შოკოლადით. აი ამ პუდინგებს რო ვჭამ, ძალიან გემრიელია, მაგრამ თითქოს რაღაც არ ყოფნის. ცხიმი გემო სიღრმესთვის? არ ვიცი. მაგრამ რაღაცა კაი რა. მაგრამ ე რო ჭამ თითქოს რაღაცა ცოტა რაღაცა აკლია. ფილმს ვუყურებ და და ჩემი ბაბა აბა უნდა ფისეს. ნუ ყველი ძალიან თხელფინად არის, მაგრამ უნდა. აქვს. მეც. დადა, if I ჩავაცვა? მჰმ. ორი ცალი კვერცხი შემწვარი 2 გრამ ზეთში, ჩემი მისასყურებლედ. ზეთის ხილი, ჩერი, კეჩუპი და პური. ეს არის, რა ვიცი, ძალიან გემრიელობა. მე ძალიან მიყვარს. ვიღაცები მიწერენ ხოლმე რა არ გიყვარსო და რა ვიცი, მე რაც არ მიყვარს, იმას არ ვჭამ და ეტყობა აი ხალხი ჭამს რაც არ უყვარს იმას. რატო უნდა ვჭამო ის რაც არ მიყვარს? ზუსტად იგივეა. ვიმეგობრო ადამიანებთან, რომელიც არ არიან ჩემი ფასეულობების, ხო? რატო? იგივე ჯანსაღ საკვებში შეიძლება მოწონო რაღაცა რაც გიყვარს. უნდა ჭამე ის რაც გიყვარს. შენც არაფერი არ გიყვარდეს. ხანდახან უნდა გავსინჯოთ ხოლმე ახალი, იმიტომ რომ გემოვნება იცვლება. ასე არ მნიშვნელობა აქვს რას ჭამ. ვინც მაგალითად სულ ფასთ ფუდს და დამუშავებულ საკვებს ჭამს, იმას სხვანაირი გემოს რეცეპტორები აქვს. სხვანაირი საკვები უყვარს. ვინც უფრო უბრალო საკვებს ჭამს, იმას სხვანაირი ორგანიზმიც ორივესი სხვა რამეზეა გადაწყობილი და ესე უცებ და ერთხელის მოსმით არ ღირს. ნელ-ნელა თანდათან რო არ დაისტრესო.. ხანდახან კი რა აბსოლუტურად ყველაფერი შეიძლება. საკვებს ვგულისხმობ. და ასე. ხო, ეხა დესერტი. მე ძალიან მიყვარს, იცით, დესერტი. აი, ორეო არ მიყვარს, მაგრამ აი ეს ორეო მომეწონა ძალიან. შოკოლადის. ხო და ორი ცალი უკვე ვჭამე. ორი ცალი უკვე ვჭამე და ეს ორი ცალი უნდა ვჭამო ეხლა. აქ მაქვს ყავა უშაქრო. როცა ტკბილს ვჭამ, შაქრიანს არ ვატან. ანუ უმეტესად. ამ ყავას თორე ნალექიანს უშაქროს ვერ ვთვალ. ტკბილს რო ვატან მაშინაც. ჩაის და უნალექოს კი, მაგრამ ნალექიანს ვერ. ზოგი სვავს, მაგრამ მე ვერ. ძალიან მწარია ჩემთვის.